საპატრიარქო სასამართლოს გადაწყვეტილებას გაასაჩივრებს, რომელიც ნინოწმინდის პანსიონიდან ბენეფიციართა გამოყვანის პროცესს ეხება. გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ სასამართლოზე წარმოდგენილი არ ყოფილა შესაბამისი მტკიცებულებები იქ მყოფ არასრულწლოვანებზე უღირსი მოპყრობის ან ძალადობის დამადასტურებელი ფაქტების შესახებ. მოსამართლემ გამოიტანა განაჩენი. რა თქმა უნდა, ისევ სამართლებრივი წესით შეიძლება ამ განაჩენის გასაჩივრება და რა თქმა უნდა გავასაჩივროთ, იმიტომ რომ არ ვეთანხმებით ამ განაჩენს. მოსამართლემ გამოიტანა განაჩენი ერთადერთ ვიდეო ჩანაწერზე დაყრდნობით. ეს იყო თვითონ მეუფე სპირიდონის მიერ გადაღებული ვიდეო, რომელიც თვითონ თავის Facebook გვერდზე გაავრცელა, სადაც აღელვებული ბავშვი ამბობს, რომ არ უნდა არსად წასვლა. აქ ამ ჩანაწერში იყო დარღვევები ცხადია, იმიტომ რომ ერთი ბავშვის სახე არ იყო დაფარული, მეორეც ერთი ბავშვი ჩანდა აღელვებული, უბრალოდ მეუფე სპირიდონმა ვერ გადაიღო ისე, რომ გამოჩენილიყო აღელვების მიზეზი რა იყო. ბევრი სოცმუშაკე, ესე იგი რამდენიც საჭიროა, იმდენია, მუშაობენ და დაველოდოთ რას დაასკვნიან ისინი, აი დასკვნა რა იქნება. მე წინასწარ არ ვიცი რა, აღმოაჩენენ დარღვევებს, ვერ აღმოაჩენენ დარღვევებს. ბავშვები როგორ არიან, გაესაუბრებიან და ფსიქოლოგები კიდე ეს დამავიწყდა. მე თქვა, ესე იგი მე თვითონ ვიყავი ჩართული ყველას ვესაუბრე და ფსიქოლოგები არიან, ბავშვი ფსიქოლოგები ჩამოსულები, რომლებიც სწორედ უზრუნველყოფენ იმას, რომ შეკითხვები არასტრესულ ვითარებაში დაესვათ ბავშვებს. დარღვევები და გადაცდომები იყო რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად აი ეს აღზრდელების გაშვება მოხდა მანამდე, სანამ ეს ბავშვთა სახლი გადმოვიდოდა ჩემს ეპარქიაში. 18 წელია უკვე თითქმის ეს ბავშვთა სახლი ეპარქიაში ჩემთან. ჩემი დაჟინებული მოთხოვით წმინდა სინოდზე მოვითხოვე, რომ მისი ხელმძღვანელი ყოფილიყო მეუფე სპირიდონი, ვინც დაიწყო საერთოდ ეს საქმე და დამიკმაყოფილა სინოდმა ეს თხოვნა და ესე იგი ამ პერიოდში რამდენადაც ვიცი შედარებით სტაბილური გახდა. არ არის გამორიცხული, რომ რაღაცა გარკვეული ტიპის ფიზიკური ძალადობა ყოფილიყო, იმიტომ რომ ლაპარაკია 18 წლის წინ რა ხდებოდა სხვაგან. გესმით? კი არა, ეხლა დღეევანდელი გადასახედით კი არ ვამართლებთ, მაგრამ მაშინ სტანდარტები სხვა იყო აბსოლუტურად. და საკმარისი იყო მაშინ ის, რომ გაეთავისუფლებინათ ასეთი აღზრდელი, რომელიც რაიმე ტიპის ფიზიკურ ძალადობას, ნუ რაც ჩამოთვალეს თუნდაც, რომ ბავშვი ხა ყურს აუწევენ თუ მუხლებზე დააყენებენ თუ რაღაცა, ჩემთვის მიუღებელია. აი ახლა ვეგეუნებით, მაგრამ მაშინ სხვანაირი სტანდარტები იყო. დაიხვეწა სტანდარტები, განვითარდა ეს სტანდარტები, დღეს სხვანაირად ცხოვრობთ. სხვა რეალობაში ვარ და ძალიან კარგი რომ ასეა. რა თქმა უნდა, რამდენიმე ბავშვი იმასაც ამბობს, რომ ეხაც არის, მაგრამ ის რასაც ეს ბავშვები ამბობენ, მე არ მსმენია. ოდნავ მაინც რომ რაიმე ეჭვი გამჩენოდა, მერწმუნეთ, რომ აქამდე არ მოვიდოდა უბრალოდ ეს საქმე, კამერების წინაშე არ დამჭირდებოდა ამაზე ლაპარაკი, მე თვითონ მოვახდენდი რეაგირებას აუცილებლად. პატრიარქს ჩავაყენებდი საქმის კურში, წმინდა სინოდ რომ ყოფილიყო რაიმე ასეთი. პირველ რიგში მეუფეს დაველაპარაკებოდი, მეუფე სპირიდონს. ჩვენ უნდა დავლოდებოდით მათ შეფასებას, მათ დასკვნას და შემდგომ მიგვეღო გადაწყვეტილება და ამიტომაც მიგვაჩნია, რომ ეს იყო ცალმხრივად ნაჩქარევად მიღებული წინასწარი დროებითი ღონისძიება, ანუ უზრუნველყოფის ღონისძიება იმ შეშმო პირების გაყვანასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჯერ შეესწავლათ კომპეტენტურ ორგანოებს დაედოთ შესაბამისი დასკვნები და შესაბამისი მიღებული იყო გადაწყვეტილება, ვინაიდან დაუყოვნებლივ გაყვანის აუცილებლობა თუ დადგებოდა თვითონ სახელმწიფო სტრუქტურა მიიღებდა ამის შესახებ გადაწყვეტილებას, რაც მიმაჩნია, რომ ეს იყო უბრალოდ არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის რაღაც ანგარიშის გაწევა ცალმხრივად იმისათვის, რომ მათ ასე ვთქვათ ბევრი ხმაური არაა. ნინოწმინდის პანსიონიდან არასრულწლოვნების გაყვანის პროცესი გრძელდება. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით უკვე გაყვანილია 13 ბავშვი, ვათივე ცნობით მოზარდებს შორის ერთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვია. ადგილზე იმყოფება ქრონიკის გადამღები ჯგუფიც, რომელმაც რამდენიმე ბავშვი და მათი მშობლები ჩაწერა. სახელმწიფო ზრუნვისა და ტრეფინგის მსხვერპლთა დაზარალებულთა დახმარების სააგენტო ნინოწმინდის პანსიონატიდან ბავშვების გამოყვანას მათი საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით აგრძელებს. ამასთანავე 2021 წლის 5 ივნისის თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიის დროებითი განჩინების აღსრულების პროცესი ნინოწმინდის პანსიონატიდან შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის მქონე ბავშვების გამოყვანის ნაწილში უკვე დაწყებულია. ამ დროისთვის სააგენტომ, როგორც მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანომ, კიდევ 5 არასრულწლოვანი ზრუნვისა
რუნვის სხვა ფორმაში უკვე გადაიყვანა. სახელმწიფო ზრუნვის სააგენტომ ნინოწმინდის პანსიონატიდან ჯამში 11 არასრულწლოვნის გამოყვანა უზრუნველყო, რომელთა შორის ერთი შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის მქონე ბავშვია. ადგილზე სოციალური მუშაკებისა და ფსიქოლოგების ჯგუფი, როგორც დღის, ასევე ღამის განმავლობაში აგრძელებს მუშაობას. ამ ეტაპზე სახელმწიფო ზრუნვის სააგენტოს არასრულწლოვნებისთვის ზრუნვის სხვა ალტერნატიული ფორმები უკვე მოძიებული აქვს. ეს ეხება ბიოლოგიურ ოჯახში ინტეგრაციას, ცირეს საოჯახო ტიპის სახლებსა და მინდობით აღზრდაში განთავსებას. ზემოაღნიშნული მოქმედებები ბავშვების საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით და დაცვით ხორციელდება. სახელმწიფოს უმთავრეს პრიორიტეტს ბავშვთა უფლებებისა და მათი საუკეთესო ინტერესების დაცვა წარმოადგენს. ამ პრინციპებზე დაყრდნობით სახელმწიფო ზრუნვის სააგენტო ნინოწმინდის პანსიონში მუშაობას აგრძელებს. გუშინ გადაწყვიტე, რომ წასულიყავი დროებით ახალ წელს. ყოველ ზაფხულს მივდივარ ხოლმე ახალ წელს და არ დადეგებზი და ასე შემდეგ. მე უფემ რა რა. მე უფემ და მის შეკითხვა გინდა წასულო და ასე შემდეგ და სამ კი უთხარ დროებით ოღონდ. მე-6 წელია ჩემი შულები აქარიან და ზედმეტი დალურჯება არ მინახია ჩემი შულები საკ. და არანაირი ყოფილი ყოველთვის მოვდივარ და ყოველთვის ნახულობ ჩემ შვილებს თვეში სამჯერ. მომყავს, იმიტომ რომ სკოლაში ვერ დადიან. ვერ დადიან თქვენი შიში სკოლაში. დღეს გავა დაახლოებით ზუსტად ვიცი 7 ბავშვი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე. ხო, სასამართლო გადაწყვეტილების შესაბამისად ვინც გადის ამ ბავშვებზე არის საუბარი. ამას უზრუნველყოფს ჯანდაცვის სამინისტრო. სახელმწიფო ზრუნვის სააგენტო აუცილებელია, რომ ძალიან თანმიმდევრულად და ძალიან ფრთხილად მიუძღვეთ ამ პროცესს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ბევრი გადაყვანა, რომელიც წარსულშიც მომხდარა, არ დამთავრებულა კარგად, ამიტომ მათ შესაბამისი დრო ჭირდება ამ სოციალურ მუშაკებს, მithumetes ამხელა სტრესული გარემოს გათვალისწინებით. ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონის განშეებო განვითარებულ მოვლენებს გამოეხმაურნენ მართველი გუნდის და ოპოზიციის წარმომადგენლები. მათი განცხადებით, პროცესში სახელმწიფოს ჩართულობა უმნიშვნელოვანესია. ნებისმიერი გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული ბავშვთა საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მათ ჰქონდეთ გარანტიები. ჩვენ ნახეთ ძალიან სამწუხარო ფაქტები. ასევე სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, ამ გადაწყვეტილების მიღება შესაძლებელი გახდა კანონით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების შესახებ, სადაც არის სპეციალური მოსარჩელის ინსტიტუტი, რაც არის მნიშვნელოვანი ადვოკატირებისთვის, განსაკუთრებით როცა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს ეხება საქმე. ამ თემასთან მიმართებაში, რადგანაც საკითხი ეხება ბავშვებს, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ამოსავალი წერტილი ყველა იმ პროცესის და პროცედურის, რომელიც ნინოწმინდის პანსიონთან დაკავშირებით გაიმართება, უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ბავშვთა უფლებების დაცვა. ეს უნდა იყოს ღერძი, ამოსავალი წერტილი, ყველაფერი დანარჩენი არის თანამდებო პროცედურული ნაბიჯები და ჩვენი მიზანი ყველასი ერთად, თელი საზოგადოების არის ბავშვების უფლებების მყარად დაცვა, რაც აუცილებლად მიიღწევა. აქ საუბარია ეხება ბავშვებს, ხო, და არ არსებობს უფრო პრიორიტეტი ვიდრე ჩვენი პატარების და ჩვენი მომავალთაობის სწორი აღზრდა არის, ხო? ამიტომ სახელმწიფომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ადამიანები, პატარა ბავშვები არ დატოვოს ისე მდგომარეობაში, რომელთან დაკავშირებითაც არსებობს კითხვის ნიშნები. მაშინ, როდესაც სახალხო დამცველის კანონით გარანტირებული უფლებების განხორციელებას ხელი ეშლება, აქ სახელმწიფომ რასაკვირველია, რომ უნდა შეასრულოს შესაბამისი როლი, მარცხაჯულების სისტემამ უნდა შეასრულოს შესაბამისი როლი და მთლიანობაში ამ ძალიან სენსიტიურ და პრობლემურ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გვჭირდება მეტი გამჭირვალობა და მეტი ინფორმაცია.